Իմ բիզնեսեպս, ռոմլեպից արմոյուբաշիցքլիս ռեսուրսեպս գամոյիկանևեն մամոալից միդան էտապով բրիոդ ախալի ռեգուլացիեպիս գատուալիցին էվա մողուցեպս, կլիս ռեսուրսեպիս մարդիս ახალი კანონ პროექტი რომლის მიღებაც მომავალი წლისთვის არის დაგეგმილი წლის მოხმარებასთან დაკავშირებულ სამრეწველო საწარმოებს ჯერ შესაბამისი ნებართვების აღება შემდეგ ეტაპზე კი შესაბამისი მოსაკრებლის გადახდა მოუწევთ რა იცვლება კერძო სექტორისთვის და როდიდან მეც ელენე გოგბერაშვილი გვეტყვის ელენე მოგესალმებით გისმით დიახბექა წარმოდგენილ კანონ პროექტს რომელიც გარემოს დაცვის სამინისტრომ ევროკავშირთან ასოცირების დღის წესრიგიდან გამომდინარე შეიმუშავა სანებართვო სისტემა შემოაქვს იმ კომპანიებისთვის რომელთა საქმიანობაც დაკავშირებულია წყლის მოხმარებასთან და გარკვეული რაოდენობით წყლის ჩადინებასთან მდინარეებში აქ აღსანიშნია ის რომ ახალი სანებართვო სისტემა შეეხება მხოლოდ კანონის ამოქმედების შემდგომ ნებისმიერ ოპერატორს იქნება ეს საწარმო ობიექტი თუ ჰიდროელექტროსადგური ამ კანონის რეგულირების სფეროში ექცევა როგორც ზედაპირული ისე მიწისქვეშა მტკნარი წყლები და მათი დაცვის ზონები. ყველა მიმდებურად ახალი კანონის მოქმედების შემთხვევაში საერთო წყლის მოხმარება ნებართვის გარეშე განხორციელდება და იგი კვლავ უფასო იქნება. სანებართვო რეჟიმს კი დაექვემდებარება სპეციალური წყალსარგებლობა. ამ შემთხვევაში კანონს ნებართვის სამი სახე შემოაქვს, როცა ბიზნეს მოუწევს ერთ შემთხვევაში ზედაპირული წყლის ობიექტიდან წყალაღების ნებართვის აღება, მეორე შემთხვევაში ნებართვას ექვემდებარება ზედაპირული წყლის ობიექტში წყალჩაშვება, ხოლო მესამე შემთხვევაში კი საუბარია კომბინირებულ ნებართვაზე. სანებართო მოსაკრებელი 100, 100 და 200 ლარით არის განსაზღვრული. დღეს არსებული მოსაკრებლის ოდენობის მიხედვით ამ მუხლის ძალაში შესვლის შემდეგ კანონპროექტის ავტორები ამბობენ, რომ ბიუჯეტში დაახლოებით 5 მილიონი ლარის შემოსავლის მობილიზება მოხდება. აღნიშნული რეგულაცია კანონპროექტის ძალაში 2024 წლის 1 იანვარს უნდა შევიდეს. Nebismir samrețul sa kmenoba, certis pirosa ciroba, scaliro, moihmaros, sa kmenobis procesi, tam eures mhriu, scat sa armo procesi și degat gam dinare scali, rikšem tovši, hteba asevam dinare epsi, amisat vistat asteba și sabam si sa nebarto sistema, da, schadia nebismir operator, business subiect, mouts eus, sa scat sklis arebis, da sklis chashobis, nebartus areba, ahalik anon de blobis principe, bi și sabam se trat, șeheba uk arsebul obiect eps, romlebit stres funcție. Anonimis zalași șesuamde, așa cum ați funcționat, matutuis este ahali sanebarto sistema, tauisi șezudubit. Arikneba, relevanturi, imit omram, ciorat, când avem virga davheta, odkolar se busakmiano, basomelic, anonimis amokmedebam de daitsko, domnul anonimis amokmedebam de schoarežimi mokmedebda, sklit sargeblobis satuis, es ahali sanebarto sistema șeheba, holodam hod, anonimis amokmedebis șemdgom, nebismir operator, sikneba es, satarmo obiect, ikneba es. Hidroelectrosadguri, ყველას ვისაც წყალმოხმარება დასჭირდება თავისი საქმიანობის პროცესში. 2024 წლიდან არის ასევე გათვალისწინებული სპეციალური წყალსარგებლობისთვის კომპანიებისთვის შესაბამისი მოსაკერბლის დაწესებაც. აქ კერძო სექტორს სავარაუდოდ მოუწევს ინვესტირება თავიანთ ინფრასტრუქტურაშიც, რათა ის კანონმდებლობის მოთხოვნებთან შესაბამისობაში მოიყვანონ. მათ მოუწევთ სხვა ვალდებულებების შესრულებაც, რაც დაკავშირებულია მაგალითად ჩამდინარე წყლების გამწმენდი ნაგებობის ქონასთან და გარკვეული სტანდარტის დაცვასთან, რაც ასევე დაკავშირებულია ფინანსურ ხარჯებთან. Როგორც გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილე ჩვენ საუბარში განმარტავს ამ ეტაპზე მოსაკრებლის ოდენობა განსაზღვრული არ არის. Canoni, principiul doneze cansas profesor, musacrebeli samomalo, cei zleba dat gindesc, al sargeblobi satuis, magram dres concretum raudenobeps. Este heba zitat samret o sakmianobis, omlebit, didi raudenobis, glis resurs moih marenho. Radkma de dres greobi, ce cansas guli musacrebeli sodeno bargo, simt om romak nișnolovania, rochat ardes, economicul și pasebebi, harci sargeblia nobis analizirom, sahem, ipom sorat cansas gros, is tanhar, omelit, ce mdgom sa bolt mumhmarebo sarunda datos. Zimet urtata business sakmianobebs ar unda sheushalos kheli. Ai es aris razets chven am etapze mshchelobs. Წყლის რესურსების მართვის შესახებ ახალი კანონის ძალაში შესვლის შემდეგ ქვეყანას წყლის რესურსების მართვის სრულად ახალი მდინარეთა საუზო მართვის სისტემა ექნება. ამის მთავარი მიზანია ყველა იმ რაოდენობის წყალი მოიხმაროს, რომელიც მას ესაჭიროება. მეორეს მხრივ კი უზრუნყოფილ იქნას სისუფთავე მდინარეებში. ამისთვის კი კერძო სექტორმა მთავრობასთან ერთად შესაბამისი ზომები უნდა გაატაროს. იქნება ეს გამწმენდი ნაგებობის თუ საკანალიზაციო სისტემების მოწყობა. გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ კანონპროექტი განხილულია მათ შორის კერძო სექტორთან და ძირითადი შენიშვნები მათი მხრიდან სანებართვო სისტემას და წყალმოხმარების რეგულირების საკითხებს უკავშირდება. ნინო ნათანდილაშვილის თქმით, კანონპროექტის დამტკიცება მომავალ წელს მოხდება და ის ძალაში მომავალ წელსვე ეტაპობრივად შევა. მადლობა, ეს ელენე გოგბერაშვილი იყო.